თქვენი ხარ ასე წეთავთ ეკრანზე. თაგაბრეთ, ეს არის ასე უახლოესი შეიძლება. ბოლო მიწრები, რაც თქვათ, უახლოესი მიწრები, რაც არის რეგისტრირებული ჩვენი ქსელის მიერ, ახლა ხედავთ ამ Facebook ქსელს. აქ უკვე ჩვენი ვებგვერდია და ჩვენ ვებგვერდზე გამოსახულია ყველა ის, თქვათ, მიწრა, რომელიც თქვათ ბოლო 10 დღის განმავლობაში მოხდა. ბოლო 10 დღის განმავლობაში 6, 3-დან 5 მაგნიტუდამდე სიმძლავრის მიწისძვრა დმანისში, დედოფლის წყაროსა და ნინოწმინდაში მოხდა. დმანისის მუნიციპალიტეტის სოფელი სამება ბოლო დროს საზოგადოების ყურადღების ცენტრში სწორედ გახშირებული მიწისძვრებით მოექცა. BMG, დმანისის მუნიციპალიტეტს ვესტუმრეთ, მიზეზი მიწისძვრებია, რომელიც საქართველოში ბოლო კვირებია, რაც საკმაოდ გახშირებული არის და ეპიცენტრად ჯავახეთის ქედს ასახელებენ. ჩვენი აქ ყოფნის მიზეზიც სწორედ ეს არის. გამოვკითხოთ მოსახლეობა, გამოვკითხოთ დმანისის მუნიციპალიტეტი, თუ რამდენად საფრთხეშემცველი არის აღნიშნული მიწისძვრები და როგორია დმანისის მოსახლეობის ყოველდღიური ცხოვრება. წავედით. თბილისიდან დმანისამდე დაახლოებით 105 კილომეტრია. საათი და 45 წუთია საჭირო დედაქალაქიდან მიწისძვრების ეპიცენტრამდე მისასვლელად. სანამ 2 საათს უკან მოიტოვებ. ტექტონიკურად აქტიური ქედის ხედების თვალიერებით დროცმალე გადის და ბუნების სილამაზითაც მეტნაკლებად განტვირთვას ახერხებ. გზად ფიქრებსა და განტვირთვაში შესაძლოა ცხრის ფარამად შეგიშალოს ხელი. ნუ თუ გიყვარს, შეიძლება არ შეგიშალოს. მოკლედ, დმანისსაც მოვადეგით. ადგილ სადაც მიწისძვრა აქაურებისთვის უკვე წლებია ხან ერთ მხარეს გადაქანებას და ხან მეორე მხარეს გადაქანებას ნიშნავს. ისინი შეეჩვივნენ, იციან რომ სეისმურად ყველაზე აქტიურ რეგიონში ცხოვრობენ, მაგრამ შიში მაინც შიშად რჩება. კი, წელს უფრო ხშირად არის კი, ვიდრე შარშანიყო, შარშანწინიყო, წელს უფრო გახშირდა. თქვენ როგორც მოსახლეობა რას უკავშირებთ აი ამ მიწისძვრების სიხშირეს? რა ვიცი, აბა ძირითადად როგორც მე ვატყობ, სომხეთის მხრიდან მოდის. მაგალითად იყო ერთი კვირის წინ იყო. კარგად შეიგრძნო. არა და მაგრად იმას აკნა. რა ვიცი, აბა ზოგჯერ ხდება, რომ გვეშინია. ანუ ღამე რო ხდება, ღამით უფრო საშიშია ვიდრე დღისით. აი დღისით შეიძლება კიდე რაღაცის გარეთ გამოსვლა რაღაცა, მაგრამ ღამით არა, ღამით უფრო საშიშია. რამდენად სისტემატიურად ხდება ამ ადგილას მიწისძვრები და რამდენად ხშირად გრძნობთ? აი, ბოლო წლებში თუ არის მომატებული? ამ წელს ხშირად იყო ძალიან. გასულ წლებში მაგალითად არ იყო ისეთი, რაც ამ ბოლო წლებში. აი ამ 2021-22-ში უფრო მოემატა მიწისძვრებმა. ჩვენი მთები ახალგაზრდა მთებია წარმოშობით და ვულკანური წარმოშობის მთებია და ადვილი შესაძლებელია, რომ რადგან ახალგაზრდა ის არის მთები, ხდებოდეს. გახშირებული ამ ბოლო დროს და გვეშინია, რა თქმა უნდა. ყველაზე მაქსიმალური ბალი რამდენი ყოფილა, რაც აქ იგრძნიათ? 6, არ ვიცი, ვერ გეტყვი, მე მგონი 6. დმანისის მუნიციპალიტეტის საკრებულოში გვეუბნებიან, რომ მიწისძვრები მათთვის არ ახალია. საკრებულოს თავმჯდომარე 40 წელია დმანისში ცხოვრობს და რაც ახსოვს, მიწისძვრები ამ რეგიონში სულიყო. ბოლო პერიოდში მიწისძვრებზე გავრცელებულ ინფორმაციებს კი ტექნოლოგიების განვითარებას და სოციალურ ქსელში სწრაფ გავრცელებას უკავშირებს. ბეტონ ბატაი, ჯამში რას შეიძლება რომ დაუკავშიროთ ამდენი მიწისძვრა? რაოდენობრივად მომატებული, სიმძლავრეებით მომატებული? თქვენ თუ გახსოვთ წლების განმავლობაში ესე იყო ყოველთვის? ყოველთვის ასე იყო, ყოველთვის იყო ხოლმე მიწისძვრები, მეტნაკლებად. უბრალოდ ეხლა იმის გამო, რომ ეს ინფორმაციის გავრცელება ხდება ძალიან ადვილად, მარტივად, მიწისძვრა დამთავრებული არ იყო, რომ გუბერნატორი მირეკავდა რა ხდება თქვენთანო და ესე მალე ვრცელდება უბრალოდ ეს ინფორმაცია და მაგიდან გამომდინარე არის, რომ მეტი ყურადღება არის მიქცეული და რაც ზიანი იქნა მიყენებული ეს ყველაფერი ექსპერტების მეშვეობით, ჩვენ შევიძინეთ ეს მომსახურება, მოიწვიეთ ექსპერტები, შესწავლილი იქნა ეს თითოეული სახლი და სადაც ყველაზე მეტი ზიანი იყო დაფიქსირებული, ამისთვის მთავრობამ მთავრობის განკარგულებით სულ ახლა ხანს გამოგვიყო 370,000 ლარი ამ სალიკვიდაციო ღონისძიების ჩასაყრელად. დაახლოებით რამდენი სახლია რაც დაზიანდა და აი ყველაზე ცუდ მდგომარეობაში და საფრთხის შემცველია? დაახლოებით 20 სახლზე მეტია ზუსტი ინფორმაცია, ხა მე ზუსტად ახლა არ მაქვს ეს სია, ამიტომ იცვლებოდა ეს მონაცემები. მთავრობის განკარგულება მოსულია ამ თანხის გამოყოფის შესახებ და უკვე მალე დაიწყება დახმარება ამ ოჯახებს.
BMG აღნიშნულ საკითხზე სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელს თეა გოდოლაძეს დაუკავშირდა და გააქტიურებული სეისმური მოვლენების მიზეზებზე კითხა. გოდოლაძე აცხადებს, რომ ჯავახეთის ქედი სეისმურად ყველაზე აქტიური რეგიონია, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველაზე მეტი პატარა მიწისძვრა სწორედ ჯავახეთში ხდება. ეპიცენტრი რომელია და რატომ? აი ხა ეს თითის ქვენასაც ხედავთ, ხა რაც გაინტერესებს, ეს არის ჯავახეთის ქედი. Და ჯავახეთის ქედთან დაკავშირებული ბოლოდროინდელი აქტიური სეისმურობა. ხა რო გითხრათ სიმართლე, თქვათ ჩვენ არაფერი ამაში არ გვიკვირს, არაფერი გასაკვირი აქ არ არის, ეს არის ჯავახეთი, ჯავახეთის ეგანი, რომელიც თავისი თქვათ ტექტონიკური წარმოშობიდან და საერთგეოლოგიური სტრუქტურებიდან გამომდინარე არის საკმაოდ საინტერესო და კომპლექსური რეგიონი, შესაბამისად ხა პოსტვულკანური აქტივობაც არის და აქტიური რღვევებია, იქ და ფაქტობრივად ორი სახის სეისმურობა აქვს და შესაბამისად არის ძალიან აქტიური. ყოველთვის გამოირჩევა ჯავახეთი თავისი სეისმურობის მაღალი მაჩვენებრით, მაგრამ კარგი ის არის, უკვე შეხოთ ბოლო 100 წლის მაგალითებს ეგეუბნებით, რომ კარგი ის არის, რომ რეალურად აი ეს სეისმურობა არის ძალიან დაბალი არა, ნუ შედარებით დაბალი, ვიდრე მაგალითად გაგრაჯავის რღვევის, ხო? თქვათ კავკასიონის. ეხლა გადმოინაცვლა, თქვათ ბრძოლის ველმა ჯავახეთისკენ თონემ, ხა რაჭაშიც, რა თქმა უნდა, ყოველ დღე იყო ხოლმე, რომ ოცახდებოდა მიწისძვრები, რომ ფაქტობრივად აი ერთი პერიოდი ონთან ურტყავდა და სულ იყო ის მიწისძვრა, რა ხდება ონში, მაშინაც მოსახლეობა გვეკითხებოდა და ახლა და ერთი და იგივე ტექსტებია. არაფერი არ ხდება ხალხო. ვისურვოთ, თუმცა ეს რამდენად შესაძლებელია, არ ვიცი, რომ დიდი მიწისძვრა არ მოხდეს თორე. ეხლა ეს, თქვათ, პულსაცია, რაც კავკასიას გააჩნია და მითმედეს ჯავახეთს და თქვათ, ამ ეტაპზე აქტიურ უბნებს ჩვენი გეოლოგიური სტრუქტურებისა, ეს ცუდი არ არის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ერთ დიდი მიწისძვრას ჯობია პატარა მიწისძვრები. საქართველოში ცნობილია ჯერ კიდევ 1098 წელს ჯავახეთში მომხდარი ძლიერი მიწისძვრა, რომელიც თმოგვის მიწისძვრის სახელით არის ცნობილი. საქართველოს ისტორიაში ყველაზე ძლიერი 7 მაგნიტუდის მიწისძვრა რაჭაში ქალაქ ამბროლაურთან მოხდა. მიწისძვრა 1991 წლის 29 აპრილს ადგილობრივი დროით 13 საათსა და 13 წუთზე დაფიქსირდა. ექსპერტების თქმით, საქართველოში სეისმური საშიშროების მატარებელია მთიანი რეგიონები, კავკასიის მთიანეთი და ჯავახეთის ზეგანი, სადაც დასახლების სიმჭიდროვე ნაკლებია და შესაბამისად მსხვერპლის რისკიც მცირეა. ამჟამად რეგიონში მონიტორინგი მიმდინარეობს და მეცნიერები ამბობენ, რომ ეს სპეციალისტებისთვის უფრო საინტერესო პროცესია, ვიდრე მოსახლეობისთვის და განსაკუთრებულ საფრთხეს არ წარმოადგენს.